მარი მოგესალმებით. მარი დაგიძა კენზერის მკვლევარია ჩვენი სტუმარი. საინტერესოა რატომ გადაწყვიტე ამ თემის არჩევა, რადგან ეს სივრცე, სარეკლამო სივრცე ამ კუთხით შესწავლილი ჯერჯერობით არ არის. რა იყო შენი ინტერესი და მოლოდინი ამ შემთხვევაში? სანამ კონკრეტულად ინტერესზე და მოლოდინზე გადავა, მნიშვნელოვანია აღნიშნო, რომ რა თქმა უნდა არსებობს ნაშრომები, რომლებიც ეხება რეკლამების კვლევას გენდერის კატეგორიის მიხედვით ჩვენს რეალობაში. თუმცა მე გადავწყვიტე ამ შემთხვევაში, ჩემი სამაგისტრო ნაშრომიც ყოფილიყო ამ თემის შესახებ. ამის მთავარი მოტივაცია იყო სხვადასხვა დისციპლინა, რომელიც სამაგისტრო პროგრამის ფარგლებში გავიარე. ერთ-ერთი დისციპლინა ასეთი იყო გენდერ ვიზუალურ ხელოვნებაში. სწორედ აქ გავლილი სხვადასხვა თემატიკის მიხედვით საბოლოოდ გადავწყვიტე, რომ ჩემი ნაშრომიც ყოფილიყო ამ თემის შესახებ. მაგრამ თუ კი არსებობს ამ ტიპის კვლევები, საინტერესო რატომ დადგა საჭიროება, რომ ჩატარებულიყო და გამოკვეთილიყო ის სტერეოტიპები, რომლებიც სხვადასხვა რეკლამაში არსებობს? კი, ნამდვილად საჭიროა, იმიტომ რომ რეკლამა მედიასფერო ზოგადად ძალიან საინტერესო, ერთი შეხედვით საინტერესო სიუჟეტებით აწყობილი სივრცეა, თუმცა რეალურად საკმაოდ კომპლექსური სფეროა. გენდერი არის ხშირად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კატეგორია, რომელსაც რეკლამის შექმნის დროს იყენებენ და ხშირად ეს ამგვარად გენდერის კატეგორიის გამოყენება უფრო ხშირად ვთქვათ აძლიერებს საზოგადოებაში არსებულ სტერეოტიპებს. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი ამ სფეროს კიდევ ერთხელ შესწავლა. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში ჯერ კიდევ 1960-იანი წლებიდან დაიწყო ამ სფეროს კვლევა, თუმცა ჩვენთან უკვე ეს ახალი თემა ახლა იწყებენ. ბოლო წლების განმავლობაში გავსტიპის კვლევის თუ არსებობდა ზოგადად სტერეოტიპი რეკლამაშიც თუ განიხილებოდა, საინტერესოა რა შედეგს ელოდი და რამე როგორც ვთქვი გამოკითხვაც ჩაატარე დღეს შენს ქალაქბათუმში და ამას ცოტა მოგვიანებით ნახავ, საინტერესოა რა შედეგი მიიღე და რა ელოდი ზოგადად. სამწუხაროდ ჩემი მოლოდინი გამართლდა, ასე ვთქვათ, ჩემი მოლოდინი იყო, რომ ჩვენი სარეკლამო სივრცეც ატარებს გარკვეულ სტერეოტიპებს და ასე ვთქვათ, ეს მოლოდინი გამიმართლდა. დღესაც რაც შეეხება, დღეს უფრო სხვა ფორმატში მქონდა გამოკითხვა, დღეს უშუალოდ მქონდა რესპონდენტებთან ურთიერთობა და ასევე ძალიან საინტერესო ფაქტორები გამოიკვეთა. საინტერესო რა პერიოდის მანძილზე ახორციელებთ კვლევას, ან რა იყო რომ პერიოდებში ახლოს? ხო, არხების ახლა საინტერესოა. დიახ, საკვლევი პერიოდი მქონდა მხოლოდ ერთი თვე, ეს იყო მაისი-ივნისის პერიოდი. რაც შეეხება არხებს, რომელზეც ვაკვირდებოდი სარეკლამო რგოლებს, ეს იყო რუსთავი 2 და იმედი, პრაიმ ტაიმის დროს გასული რეკლამები. პრაიმ ტაიმ შევარჩიე, რადგანაც ამ პერიოდის განმავლობაში ყველაზე მეტი მაყურებელი ყავს ტელევიზიას და შესაბამისად საათები იყო 8-დან 11 საათის ჩათვლით. შერჩევის პრინციპის ძალიან საინტერესო დარწმუნებული ვარ, შემთხვევითი შერჩევის პრინციპი არ იქნებოდა და გექნებოდა კონკრეტული ესეთ სამიზნე მაგალითები. დიახ, გარკვეული კოდირების სისტემა მქონდა შერჩეული და ჩემი ნაშრომისთვის და ასევე საკვლევი პერიოდის განმავლობაში გასული რეკლამებიდან მთავარი გამომყოფი იყო ის, რომ რეკლამები ყოფილიყო ქართული რეკლამები ყოფილიყო, არა გადმოქართულებული, ვთქვათ უცხოური, მაგრამ გადმოქართულებული, არა რეკლამებს, ძირითად შინაარსი რა იყო რეკლამებს, რომელიც შეარჩიეს? ჩვენ ნახავთ რამოდენიმე რეკლამას, რომელიც შეარჩიეს, მაგრამ ძირითად შინაარსი რა ქონდა რეკლამებს? განსხვავდებოდა სადაზღვეო, საბანკო, ანუ სფეროების მიხედვით განსხვავდებოდა რეკლამების სიუჟეტები, თუმცა ნახავთ რეკლამებს და კიდევ ერთხელ დავინახავთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ სფეროები განსხვავდებოდა, არ განსხვავდებოდა როლები, რომლებსაც ამ სფეროებში ირგებდნენ ქალები და კაცები. როგორ ფიქრობ, გასკვნის საფუძველზე რა გახდა ამის მიზეზი და რატომ გახდა საჭირო ესეთი დახარისხება როლების და კიდე უფრო მეტად
გამყარება იმ სტერეოტიპების, რომელიც ჩვენს საზოგადოებაში სამწუხაროდ მრავლად არსებობს. Როგორც უკვე ახსენე, რეკლამა საკმაოდ კომპლექსური სისტემაა, რადგანაც ის ერთის მხრივ ასახავს ჩვენს ყოველდღიურობას, თუმცა ამავდროულად გავლენა აქვს ჩვენს ყოველდღიურ ქცევაზე. ჩვენს სოციალიზაციის პროცესში არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. შესაბამისად, დასკვნაც შეიძლება ამის მიხედვით გავაკეთოთ, რომ რეკლამა ძალიან ადვილად იტაცებს საზოგადოებაში გავრცელებულ ტენდენციებს, იქნება ეს გენდერთან დაკავშირებით, იქნება ეს სოციალურ თემატიკასთან დაკავშირებით, თუ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, თემატიკის მიხედვით. მაგრამ თვალსაჩინოებისთვის ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ ვიხილოთ ის რეკლამები, რომელსაც ყურადღებას ამ თვალსაჩინოებით არ ვაქცევდით აქამდე. რომელია პირველი რეკლამა პროკურატორის სხვა და შევასაროთ სანადგენს, რომ ყველა რეკლამა, რომელიც ჩვენს გადაცემაში გავა, არის არაკომერციული, შესაბამისად ეს არის მხოლოდ და მხოლოდ კვლევისთვის გამოყენებული ჩვენს არხზე. სამეცნიერო და კვლევის მიზნით არის გამოყენებული. დიახ, ეს რეკლამები ისევ და ისევ ვაჩვენებთ იმ მიზნით, რომ ასახავს ჩემი ნაშრომის დასკვნებს, შედეგებს. ერთ-ერთი რეკლამა იყო პროკურატურაში გამოცხადებული სტაჟირების შესახებ, რომელიც საქართველოს გენერალურ პროკურატურაში. დიახ, საქართველოს პროკურატურაში ტექსტში აღნიშნული იყო, რომ სტაჟირება ცხადდებოდა ახალგაზრდებისთვის, ყველასთვის. მოდი, მარიამ, შეიძლება ჯერ ნახოთ რეკლამა და შემდეგ დეტალურად განვიხილოთ უკეთ ეს იქნება. ნახოთ რეკლამა და შემდეგ დავბრუნდებით სტუდიაში. პროფესიონალიზმი და საქმისადმი ერთგულება. სამართლიანობა როგორც მიზანი. თითოეული დღე ხალხის სამსახურში. პროკურატურა აცხადებს სტაჟირებას 21 წლიდან უმაღლესი იურიდიული განათლების მქონე პირებისთვის. როცა სამართლიანობა ცხოვრების წესია, ადამიანი ცხოვრობს წესრიგით, რომელიც მბადებს სამართალს. შემოიტანე განაცხადი 20 აპრილამდე. გაიარე სტაჟირება, გახდი გუნდის წევრი და ერთად დავამკვიდროთ სამართლიანობა. მარ დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლისთვის ეს არის ერთ-ერთი რიგითი რეკლამა და მათ არასდროს არ უფიქრიათ, რომ აქ არის დისკრიმინაცია გენდერული თვალსაზრისით. მოდი განვუმარტოთ მათ, რატომ აირჩიეს შენს რეკლამა და რატომ საუბრობთ დღეს ამ რეკლამის შესახებ. ჩვენ გვაქვს საშუალება დეტალურად მივყვეთ ჩვენს რეჟისორს, მოგცემს იმის საშუალებას და დეტალურად ჩვენს ეგ მონიტორზე შეგვიძლია გითხრათ რეჟისორს, რომ სად შეაჩეროს და რასზე გამომახვილოთ ყურადღება და შესაბამისად დილაპარაკე რეკლამის შესახებ. როგორც უკვე აღნიშნე, მოცემული რეკლამა იწვევდა ახალგაზრდებს პროკურატურაში სტაჟირებისთვის, თუმცა აი მოცემულ არც ერთ სივრცეში არ გვხვდება თანაბრად წარმოდგენილი როგორც კაცები, ასევე ქალები. ქალები ყოველთვის არიან უმცირესობაში, მაგალითად გამოძიების ადგილას ქალი თითქმის არ შეინიშნება, ასე რომ ვთქვათ, და შესაბამისად ისევ და ისევ ხედავთ პროფესიონალიზმის დომინირებას. ან ძირითადად მამაკაცები დომინირებენ როგორც ჩანს რეკლამაში. გარდა ამისა მნიშვნელოვანია ტექსტიც, სადაც სამართლიანობა და პროფესიონალიზმი პირდაპირ დაკავშირებულია კაც პერსონაჟთან. აქ ამ შემთხვევაშიც და რეკლამების უმრავლესობაშიც ხმა, ანუ ხრობელი არის კაცი, დიახ. გასაგებია ძირითადი შექმნილია მასკულინობის, ასე ვთქვათ, მოდელი, რომელსაც რეკლამის მაგარტო სიტყვა მასკულინობაც კარგი იქნება, იმიტომ რომ კი მასკულინობა, ანუ ის თვისებები, რასაც მიაწერენ კაცებს და რაც განაპირობებს მის, ასე ვთქვათ, კაცურობას. ძალიან მარტივად და გასაგებად რომ. ძალიან დიდი მადლობა ასეთი დეტალური ანალიზისთვის. გადავიდეთ შემდეგ რეკლამაზე. შემდეგი რეკლამა ბეთლაევის რეკლამა გვაქვს, როგორც გითხრა შეიძლება არის ბეთლაევის რეკლამა, ნახოთ ბეთლაევის რეკლამა და შემდეგ ისე გავაგრძელოთ საუბარი სტუდიაში. არის წინასწარ ან როგორი რიგითობით გავყვეთ?
რიგითობა გვითხრა. ნახეთ პეტლაივის რეკლამაც, ეხა შეგვიძლია დეტალურად განვიხილოთ მარიამ შენ საერთოდ ამ რეკლამის შინაარსი ზოგადად და რას უწუნებს ამ რეკლამას. ერთი შეხედვით ძალიან ისეთი პოზიტიური რეკლამაა. ეს საკმაოდ საინტერესო რეკლამა იყო, მაგრამ ასე ვთქვათ, შესაბამისად არის არჩეული, თუმცა როგორც ხედავთ, მოქმედება მიმდინარეობს მოედანზე. სხვადასხვა სპორტის სახეობა არის წარმოდგენილი, თუმცა თითქმის ყველა სპორტის სახეობა მოედანზე. თითქმის ყველა სპორტის სახეობა წარმოდგენილი, თუმცა ისევ და ისევ სპორტის ამ სახეობებში ნაკლებად ხედავთ ქალებს. ამ შემთხვევაში მოედანზეც ქალი იძენს განსხვავებულ დანიშნულებას. ანუ არასპორტსმენად აქ უფრო რაღაც გამოცხადებელი არის. დიახ, უფრო ასე ვთქვათ, დეკორაცია, სექსუალური ობიექტი, ეგრეთ წოდებული ჩირლიდერების მაგალითიც არის და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ამ სანახაობას ყავს ერთი მაყურებელი და ეს მაყურებელიც არის კაცი. ანუ ეს მთელი მოქმედება არის იმისკენ მიმართული, რომ უყუროს კაცი. საინტერესოა ალბათ, მარიამ, შენ სანამ მოკლევას გააკეთებდი რეკლამის ზოგადად არსი და გექნება შესწავლილი თვითონ, ანუ ის რეკლამის ეგრეთ წოდებული მამები რას ამბობენ, ანუ რეკლამაში როგორ უნდა იყოს განწილებული, ანუ კარგ რეკლამაში უნდა იყოს თანაბრად თუ აქვს რაიმე რეკლამას თავისი მიმართულება, რომ ანუ ამას არ აქვს მნიშვნელობა, ქალი იქნება დომინანტი თუ კაცი. იმიტომაც ხდება წლების განმავლობაში ასეთი სტერეოტიპულად როლების სტერეოტიპულად წარმოჩენა, რომ უფრო იყიდება პროდუქტი. რადგანაც რეკლამის მთავარი ფუნქცია პროდუქტის გაყიდვა, შესაბამისად ისევ და ისევ აგრძელებენ სტერეოტიპული გზით წარმოჩენას. სხვადასხვა სპეციალისტები აღნიშნავენ, რომ რეკლამაში შეზღუდული როლების მიხედვით შეზღუდული დიაპაზონის წარმოჩენა ქალების და კაცების შემდეგ უკვე საზოგადოებაში გვაიძულებს წარმოვიდგინოთ შეზღუდული როლებით ქალები და კაცები. მაგალითად, შემდეგ რეკლამაზე გადავიდეთ და შემდეგ ისევ დავბრუნდეთ ეგრე რეკლამა რო დაანონსო, ეს არის სანტეს პროდუქციის რეკლამა. ახლა სანტეს პროდუქციის რეკლამა და დავბრუნდეთ ეთერში. мама ჩემი ყველაზე მაგარია. ყველაზე სიმპატიურია. ყველაზე მამაცია. თაგინ დეტალებად. ის ყველაზე მხიარულია. ყველაზე გონიერია. მოკლედ, საუკეთესოა. მადლობა, რომ იჩენთვის არჩია. დედები შვილებისთვის ყოველთვის საუკეთესოს ირჩევენ. სწორედ ამიტომ უკვე 19 წელია დედების არჩევანია სანტეს რძის პროდუქტები. დედები ირჩევენ სანტეს. აი მარიამ, აქაც ერთი შეხედვით იდეალური ვარიანტია წარმოდგენილი ოჯახის მამების რუნავენ. დედაც წარმოდგენილია
სად არის პრობლემა ესე რომ ვთქვა? თუმცა ტრადიციული როლებით, გამოკითხვის პერიოდში ერთ-ერთი რეკლამა სწორედ სანტეს პროდუქციის რეკლამა იყო, რომელიც მაყურებელს რესპონდენტებს ვაჩვენეთ და ერთი შეხედვით არ იყო გამოკვეთილი რაღაც უჩვეულობა, რაც ამ რესპონდენტებმა დაინახეს. თუმცა აქ აღსანიშნავია, რომ მოცემულ რეკლამაში მამა შვილი სხვადასხვა სივრცეში არიან წარმოდგენილნი ერთად, როგორ ატარებენ დროს და ბოლოს, სადაც დედას პოულობენ, ადგილი, სადაც დედას პოულობენ, არის სამზარეულო. ანუ ჩვენ საზოგადოებაში ქალისთვის ტრადიციულად განსაზღვრული როლი, ადგილი და აი შემდეგი რეკლამებშიც ეს ძალიან კარგად ჩანს. მაგალითად, შემდეგი რეკლამა ბარამბო, რომელიც შეგვიძლია ნახოთ უახლოეს მომენტში. ჩვენ ნახოთ გამოკითხვა და შემდეგ დავბრუნდეთ ეთერში. მარიამ, შენი გამოკითხვა შეიძლება თვითონ დაანონსო და ასე ხება გამოკითხვა. დიახ, დღეს უკვე გადავწყვიტეთ მოცემული რეკლამებით, რაც ჩემი საკვლევი პერიოდის განმავლობაში იყო გაანალიზებული. გავსულიყავით უკვე ქალაქში და რესპონდენტებისთვის გვეკითხა, როგორ შეაფასებდნენ და დაინახავდნენ თუ არა ამ რეკლამებში რაიმე უჩვეულობა. ძალიან ბევრი მათგანი განსხვავებულად შეხედავდა უკვე ამ ყველაფერს დარწმუნებული. ნახოთ გამოკითხვა. გიჩვენებთ ვიდეო რგოლს და შემდეგ თქვენი შთაბეჭდილებები რომ გაგვიზიაროთ ამ ვიდეო რგოლთან დაკავშირებით. პროფესიონალიზმი და საქმისადმი ერთგულება. სამართლიანობა როგორც მიზანი. პროკურატურა აცხადებს დაჟირებას 21 წლიდან უმაღლესი იურიდიული განათლების მქონე პირებისთვის. როგორ შეაფასებთ, რა იყო თქვენთვის, რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ, რა იყო უჩვეულო? Ну, უჩვეულო დიდად არაფერი არ იყო და ანუ ეთყობა, რომ ეხა ახალგაზრდობას აძლევენ შანსს, ну, прокуратураში და სამართლის განხრით, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს ამ საქმეში და უფრო მეტი ნიჭიერი ადამიანის წარმოადგენს. ახალგაზრდებში ნაკლებად იყვნენ წარმოჩენილი გოგოები, ქალები რეკლამაში. Ну, კი, მაგრამ ეს უბრალოდ ალბათ იმიტომ, რომ დღევანდელი სიტუაცია ასეთი არის. უფრო მეტი ქალი მოსამართლეა, მიუხედავად ამისა, რეკლამაში მაინც ნაკლებად ჩნდებიან და აი რეკლამის ეფექტს თქვენ როგორ განმარტავდით? როგორ უნდა იყოს რეკლამაში ეს როლები წარმოჩენილი? Ну, რა თქმა უნდა, თანაბრად უნდა იყოს წარმოჩენილი. როგორც არის კაცის განოსახედიდან წარმოჩენილი ამ რეკლამაში, ისევე ქალის განოსახედიდან და ერთ ანუ თანაბრად უნდა იყოს ორივე პერსპექტივა. უჩვეულო არაფერი ყოფნა, მაგრამ ძალიან კარგია თუ ესეთი პროექტები განხორციელდება და მით უმეტეს ახალგაზრდებს თუ და სტუდენტებს თუ შეეძლებათ რომ მსგავს პროგრამებში მიიღონ მონაწილეობა. საერთოდ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება როგორც კაცები, ისე ქალები. ეს უშუალო კაცებზე არის გათვლილი ეს. არა, ზოგადად ზუსტად ტექსტი ამბობს, რომ სტუდენტებისთვის აცხადებენ სტაჟირებას, თუმცა როგორც ვიდეო რგოლში ვხედავთ, ნაკლებად არიან ქალები და უფრო ხშირად ვხედავთ ყველა სფეროში კაცებს. და აი ზუსტად ამის შესახებ გვაქვს. არა, მაგრამ მაგალითად მასეთ რაღაცებს არ იმაშვი არანაირად. ამას ტელევიზორშიც ვაკვირდებოდი. დიახ, და როგორ შეაფასებთ მოცემულ რეკლამას? Ну, прежде чем мосазребарт, а чемедит упро, как сказать, стереотипული мосазреба ჩადებული მასში, აი მაგალითად, ჩემი мама ყველაზე ძლიერია, ყველაზე мамაცი, упро კაცები, гендерული стереოტიპების თვალსაზრისით, упро ამ კუთხით მიდიან ხოლმე ბავშვები და ზოგადად გარემოს გავლენაც ასეთია. Ну, აი упро რომ мамაკაცი упро маскулინობასთან упро, ასე თქვა, ღონიერებასთან ასოცირდება და деда შევდივართ და აი ხვდება стереოტიპულად მარტო სამზარეულოში. ასეთი როლით, რო ქალს ხვდებით სამზარეულოში, ეს стереотипы упро аргмаўдება, ро ქალის ადგილი სამზარეულოშია? Ара, ეს არა, იქ გარეთა სივრცეებში, სადაც мамашვილი ერთად სეირნობს თუ სხვადასხვა თავგადასავალს ეძებს. რატომ მეტი დრო გაატაროს мамასთან ერთად რა მშველობა? ანუ ის ცხომშობელია და რაღაცას ხო სწავლობს იქიდან კარგს. და მშობელი ხდება დედა, რომელიც საჭმელს უკეთებს და დღის ბოლოს აგვირგვინას ამით ყველაფერს. გენდერული სტერეოტიპები უფრო ხრმავდება ამ რეკლამით, იმიტომ წეღან როგორც ახსენე, დემ ხო სამზარეულო
ხდება მამა მხოლოდ გარკვეულ ჩემი აზრით გენდერული თანასწორობა გენდერული ბალანსი ამაზე კითხეს ძალიან ბევრს საუბრობთ ტელევიზიისაც ყველგან ხდება ასე თქვა სიტყვა სიტყვა და ასე შემდეგ მაგრამ ანუ მაინც ჩემ გარშემოყოფებში მაინც ხედავ რომ ეს გენდერული სტერეოტიპები საზოგადოებაში იმდენად არის უკვე ფესვებგადგმული რომ მაინც ყოველ ფეხის ნაბიჯზე მინდა არ მინდა ხდები მიუხედავად იმისა რაც არ უნდა თქვა რომ გენდერული ბალანსი გენდერული თანასწორობა ამ ეტაპზე საზოგადოებაში ფიქრობ რომ მაინც არის გენდერული სტერეოტიპები გახმავებული. გენდერული როლები თქვენი აზრით ამდენად სწორად არის გადანაწილებული ამ ვიდეოში? უფრო მამა წინაპლანზეა დახენებული ალბათ. და ის ფაქტი რომ დედა სამზარეულოშია, როგორ შეაფასებდით თქვენ? ნორმალურად დადებითად. თქვენი აზრით როლების ასეთი გადანაწილება ნორმალურია ჩვენი საზოგადოებაში? გარკვეულწილად გარკვეულ საათებშია დროის ფაქტორია სულ არ შეიძლება ქალის სამზარეულოში იყოს, მაგრამ გარკვეულწილად რა თქმა უნდა ქალმა სამზარეულოში უნდა იყოს. მგვარ რეკლამებს როგორი გავლენა აქვს საზოგადოებაზე? მე ვფიქრობ დადებით. თავეწილება როგორი გაქვთ, რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ ამ რეკლამებში? Ну ეს მუსიკის და სპორტის შერწყმა თავისთავად კაი იყო, ახლა, მაგრამ მეტი არ ვიცი. და იმ ფაქტს როგორ განმარტავდით თქვენ როგორც მაყურებელი, რომ სპორტის უმეტეს სახეობაში გოგოები, ბიჭები არიან წარმოდგენილი და ნაკლებად ხედავთ გოგოებს სპორტის სხვადასხვა სახეობაში? Ну, а руис ახეს ის ივრალი არის თუ არის დადგენილი ის რომ შესაძლებლობა ფიზიკური მეტი აქვს მამაკაცან გოგოს რომელიმე სპორტში შესაბამისად შეიძლება მამაკაცი იყოს ბევრი ფიზიკური დატვირთვის გამო და ქალბატონი ნაკლებად თორე სხვა მეტი განსხვავება მარნაი ხა როგორც მამაკაც ისევე ქალბატონ შეუძლია ნებისმიერ სპორტში დაკავდეს რეკლამს როგორი გავლენა აქვს ჩვენზე საზოგადოებაზე ყოველდღიურ ცხოვრებაზე? Ну, რა თქმა უნდა, დიდი გავლენა აქვს, იმიტომ რომ შესაბამისად რეკლამამ შეიძლება ჩამოგიყალიბოს ნებისმიერი ამასთან დაკავშირებით, სამხედველობა ნებისმიერ ამასთან დაკავშირებით შეხედულება. როგორ შეაფასებდით? კარგი გამოწვევა ახალგაზრდებისთვის. და მართლაც სამართლიანობა უნდა იყოს თითოეული მოქალაქის მიზანი. 21 წლის ასაკიდან რო არის მეგობრებო, ეგ მომეწონა, იმიტომ რომ ბაკალავრ დამთავრებულ სტუდენტებს ექნება საშუალება, რომ ესეთი ნაბიჯი გადადგას თავის განვითარების თვალსაზრისით. დიახ, ხვის ვიდეოში ხალგასმული იყო ახალგაზრდები, კურსდამთავრებულები, თუმცა ძირითადად ყველა სივრცეში წარმოდგენილები იყვნენ უფრო ხშირად კაცები და ნაკლებად ქალები. ამის შესახებ რა შეგიძლიათ რომ გვითხრათ? ამ შესახებ შემიძლია თქვა ის, რომ აუცილებლად უნდა ყოფილიყო ქალებიც სიუჟეტში, რაც უფრო მრავალფეროვანს გახდიდა და ვფიქრობ, არ გამოიწვევდა ასეთ სხვადასხვაობას და კონფლიქტს ქალებსა და მამაკაცებს შორის. ჩემი აზრით, ესეთი სოციალური რეკლამები ხშირად იმდენად ქვეცნობიერ დონეზე აღიქვამს ადამიანი. რომ მნიშვნელოვანია მართლა ქალიც და კაციც ამბრად იყოს ჩართული, იმიტომ რომ შესაძლოა უყურებდი თქვა სანამ არ მითხარით ვერც გაოცნობიერე რომ ქალი საერთოდ არ იყო და ეგრე არის საზოგადოების უმრავლესობაც რომ ქვეცნობიერულ დონეზე მათ მხოლოდ ეს სტერეოტიპი აქვს რომ კაცი უნდა იყოს მაინც და მაინც თქვა სამართლის დამცველი როცა განვითარებულ ქვეყნებში ამ როლს უკვე აღარ აქვს გენდერული არავითარი მნიშვნელობა არის ორივე სქესისთვის დაცული. მარი გამოკითხავს როგორ შეაფასებთ? გამოკითხავს. და იმ პასუხებს რაც მიიღეთ. კი, პასუხები ნამდვილად. პასუხები ნამდვილად განსხვავდებოდა. განსხვავდება ჩვენ საზოგადოების წევრების დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ. და ვფიქრობ, რომ გენდერის კატეგორია სარეკლამო სივრცეში ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ ამ რეკლამების მიხედვით ჩვენ დავსვათ ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. რას გვიყვებიან ქართული სატელევიზიო რეკლამები ჩვენი საზოგადოების შესახებ? სად არიან ამ შემთხვევაში კაცები, სად არიან ქალები? როგორც ამ რეკლამების მიხედვით, ანუ სხვა ძალიან ბევრი რეკლამა მოხდა ჩემი საკვლევი პერიოდის განმავლობაში,
განვიხილე, საერთო ჯამში გამოვიდა, რომ კაცები არიან უფრო ხშირად საჯარო სივრცეში, მათი მოქმედების არეალი არის უფრო ფართო, ვიდრე ქალები. ხო, მაგრამ არიან არსებობს რეკლამები, რომელშიც ქალბატონები ჭარბობენ, ანუ მხოლოდ და მხოლოდ ქალბატონები. ამ შემთხვევაში რა ხდება? ამ შემთხვევაში ხდება ის, რომ პროდუქტი, რომელსაც ისინი რეკლამას უკეთებენ, არის ზრუნვასთან, ან ბავშვებისთვის, ან ეს პროდუქტი შეიძლება იყოს წამალი და ჩანს, რომ ქალები ზრუნავენ ოჯახის წევრებზე, მათ გარშემო მყოფებზე. ოპტიმალური ვარიანტი თუ შეგხვდა ამ კლევის ფარგლებში იყო თუ არა რეკლამა, სადაც ეს გენდერული ბალანსი კარგად არის დაცული და სამაგალითო შეიძლება გახდეს სხვა სარეკლამო სააგენტოებისთვის. სამწუხაროდ, ჩემი საკვლევი პერიოდი იყო ძალიან მცირე, სულ რაღაც ერთი თვე. შესაბამისად, ნაკლებად მახსენდება რეკლამები, სადაც დაბალანსებული იყო, თუმცა აღსანიშნავია ერთ-ერთი რეკლამა, მობილური აპლიკაცია ვიცი, სადაც ასევე ქალები, გოგონები იყვნენ სპორტის სხვადასხვა სახეობაში წარმოდგენილები. ანუ შესაბამისად, რაღაც პოზიტივი შეიძლება ვთქვათ, რომ არის სატელევიზიო სივრცეში, მაგრამ ჯერჯერობით მაინც არ არის ისეთი ნეიტრალური და დაბალანსებული, როგორც უნდა იყოს რეალურად. და ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც რეკლამას აკეთებს და უნდა გააკეთოს, გაითვალისწინებს შენს ჩევეს. დიდი მადლობა მარიამ, რომ მიყავ ჩვენი სტუმარი. მარიამ ტაკიძე გენდერის მკვლევარი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ სადეთ მოგემზადებინა, ასე ვთქვათ, იდეალური რეკლამა ჩვენი გადაცემის შესახებ, მაგრამ სანამ ამ იდეალურ რეკლამამდე მივიდოდით, მანამდე გავაკეთეთ, ასე ვთქვათ, ორი სხვადასხვა ვარიანტი, ერთი სადაც როგორც მარიამმა ისაუბრა, ქალი არის წარმოდგენილი მხოლოდ და მხოლოდ ვიზუალიზაციისთვის, მეორე ვარიანტი, სადაც შედარებით თანაბრად არის როლები გადანაწილებული და მესამე იდეალური ვარიანტი უკვე, სადაც ქალიც და მამაკაცი თანაბრად საუბრობენ საკითხის შინაარსის და მნიშვნელობის შესახებ. შეგვიძლია ვნახოთ სამივე მათგანი. ძალიან მაინტერესებს, მე არ მაქვს ნახი და ალბათ საინტერესო იქნება თქვენი მომზადებული ვიდეო. ჰეშტეგი პირველი სოციალური მედია პროექტია საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში, რომელიც აქტიურად აშუქებს სხვადასხვა მნიშვნელოვან და პრობლემურ საკითხს, როგორიცაა სამოქალაქო აქტივიზმი და პასუხისმგებლობა, გენდერული უთანასწორობა, ქალაქის ურბანული განვითარება, ახალგაზრდული პროექტები, თვითდაფინანსება და სხვა. ჰეშტეგი სტუდია ფერადი, სასიამოვნო და მყუდრო სივრცეა, რომელიც ჩვენი სტუმრებისთვის მაქსიმალურად თავისუფალ და კომფორტულ სასაუბრო გარემოს ქმნის. სტუმრებთან ერთად მნიშვნელოვანია მაყურებლის აქტიური ჩართულობა სოციალურ ქსელში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 20 საათზე ვმუშაობ საზოგადოებისთვის. ჰეშტეგი პირველი სოციალური მედია პროექტია საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში, რომელიც აქტიურად აშუქებს სხვადასხვა მნიშვნელოვან და პრობლემურ საკითხს, როგორიცაა სამოქალაქო აქტივიზმი და პასუხისმგებლობა, გენდერული უთანასწორობა, ქალაქის ურბანული განვითარება, ახალგაზრდული პროექტები, თვითდაფინანსება და სხვა. ჰეშტეგი სტუდია ფერადი, მყუდრო და სასიამოვნო გარემოა, რომელიც ჩვენი სტუმრებისთვის მაქსიმალურად კომფორტულ სასაუბრო სივრცეს ქმნის. სტუმრებთან ერთად მნიშვნელოვანია მაყურებლის აქტიურობა სოციალურ ქსელში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 20 საათზე ვმუშაობ საზოგადოებისთვის. ჰეშტეგი პირველი სოციალური მედია პროექტია საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში, რომელიც აქტიურად აშუქებს ისეთ მნიშვნელოვან და პრობლემურ საკითხებს, როგორიცაა სამოქალაქო აქტივიზმი და პასუხისმგებლობა, გენდერული უთანასწორობა, ქალაქის ურბანული განვითარება, ახალგაზრდული პროექტები, თვითდასაქმება და სხვა. ჰეშტეგი სტუდია ფერადი, სასიამოვნო და მყუდრო სივრცეა, რომელიც ჩვენი ყველა სტუმრისთვის მაქსიმალურად კომფორტულ სასაუბრო გარემოს ქმნის. სტუმრებთან ერთად მნიშვნელოვანია მაყურებლის აქტიურობა სოციალურ ქსელში. ყოველ სამუშაო დღეს 20 საათზე მუშაობ საზოგადოებისთვის. მაგრამ მუშაობ საზოგადოებისთვის, ასე რომ მაგდა შეეჯამე და შეაფასე რეკლამას. ჰეშტეგის პირველ სარეკლამო ვარიანტში მხოლოდ და მხოლოდ მამაკაცი საუბრობდა ჰეშტეგის შინაარსის შესახებ და ქალი იყო მხოლოდ და მხოლოდ ისევ და ისევ ვიზუალიზაციისთვის და ესე თქვა დამლაგებდეს თულ შემ შემთხვევაში. მეორე ვარიანტში ქალი საუბრობდა მხოლოდ და მხოლოდ გაფორმებისა და ესე თქვა ფერადოვნების შესახებ სტუდიის ვიზუალზე. დიახ, სტუდიის ვიზუალზე. და მესამე იყო იდეალური ვარიანტი, სადაც ორივე ქალის და მამაკაცის საუბრობდნენ როგორც შინაარსის და მნიშვნელობის, ასევე ვიზუალის შესახებ. ასე რომ ურჩიოთ ყველას, რომ გააკეთონ რეკლამა და სადაც იქნება ორივე მხარე კარგად წარმოჩენილი და ნეიტრალური და დაბალანსებული იქნება ყველაფერი.